მოგესალმებით ეთერშია დასოტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიევა გაგაცნობთ. არსებობს შესაბამისი უწყებები, რომლებიც სწავლობენ კარტელურ გარიგებებს და სათანადო საჭიროების შემთხვევაში იღებენ შესაბამის ზომებს. მაქსიმალურად უნდა გამოვძებნოთ გზები ფასების შემცირებისთვის. ეს არის ჩვენი ამოცანა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ ჟურნალისტებთან განაცხადა. მისი თქმით, ამ მიმართულებით პარლამენტის გადაწყვეტილებით საკანონმდებლო ორგანოში აუცილებლად შეიქმნება საგამოძიებო კომისია. მაქსიმუმ აპრილის ბოლომდე დასრულდება სამუშაო პროცესი. შესაბამისად გამოიკვეთება ფასნამატის წარმოქმნის ყველა ასპექტი და ამის საფუძველზე ჩვენ შეიძლება მივიღოთ კონკრეტული გადაწყვეტილებები, მათ შორის კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებები. ამას გვაჩვენებს უკვე სამუშაო პროცესი. მაქსიმუმ აპრილის ბოლომდე გაგრძელდება ეს სამუშაო პროცესი, რაც უკავშირდება ფასებს. განაცხადა კობახიძემ. ვოლოდიმირ ზელენსკიმ საქართველოში ახალი ელჩი დანიშნა. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტის განკარგულებაში ანათქვამი. დაინიშნოს მიხაილო ბროდოვიჩი საქართველოში უკრაინის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩად. წერია უკრაინის პრეზიდენტის განკარგულებაში. ადგილობრივი მედიის ცნობით მიხაილო ბროდოვიჩი უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს დიპლომატიურ სამსახურში 1996 წლიდან მუშაობს. ბროდოვიჩი 2015-2022 წლებში სლოვენიაში უკრაინის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი იყო. გაეროს სპეციალური მომხსენებელი უფლებადამცველთა საკითხებში მერი ლოუ ლორი ჟენევაში გაეროს ადამიანის უფლებების საბჭოს უნივერსალური პერიოდული მიმოხილვის 51 სესიის ფარგლებში გამართული საქართველოს ეროვნული ანგარიშის განხილვას ეხმაურება. მისი განცხადებით, საქართველოში უფლებადამცველები დაშინების, მუქარისა და ფიზიკური თავდასხმის მსხვერპლნი არიან. მისი თქმით, საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ 2024 წლის ნოემბერში ევროკავშირში გაწევრიანების ძალისხმევის შეჩერების შესახებ გამოცხადებას მასობრივი საპროტესტო აქციები მოჰყვა ადამიანის სავარაუდო ფართომასშტაბიანი დარღვევებით, ძალის გადამეტებული გამოყენებითა და დაკავებისას წამების შესახებ ცნობებით. ლოუ ლორი აღნიშნავს, რომ საქართველოს მისი ვიზიტის ანგარიშში ასახული რეკომენდაციების განხორციელებაზე უნდა იმუშაოს. ასევე შეწყვიტოს ადამიანის უფლებადამცველი ორგანიზაციების, ადამიანის უფლებადამცველებისა და ადვოკატების წინააღმდეგ ცილის მწამებლური კამპანია, მათ შორის მაღალი რანგის პოლიტიკოსებისა და მთავრობის კონტროლირებადი მედია საშუალებების მიერ. სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერ გიორგი ვაშაძის განცხადებით, მის წინააღმდეგ მიმდინარე ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმე მძიმე მუხლებს მოიცავს და მისი შეფასებით საკითხით საერთაშორისო ინსტანციებსაც მოუწევთ დაინტერესება. ამის შესახებ გიორგი ვაშაძემ თბილისის საქალაქო სასამართლოში ეგრეთ წოდებული საბოტაჟისა და უცხო ქვეყნისთვის მტრულ საქმიანობაში დახმარების საქმეზე პროცესის დასრულების შემდეგ მედიასთან განაცხადა, სადაც მას აღკვეთის ღონისძიების სახით 30,000 ლარიანი გირაო შეეფარდა, რაც შეეხება მისთვის პასპორტის ჩამორთმევას. ოპოზიციონერი პოლიტიკოსის თქმით, მას წინასწარ ჰქონდა ინფორმაცია, რომ ზურაბ ჯაფარიძისთვის პასპორტის ჩამორთმევის შემდეგ იგივე გადაწყვეტილება მის მიმართაც იქნებოდა მიღებული. ვაშაძე აცხადებს, რომ მიუხედავად ამისა, სასამართლოში გამოცხადდა და ქვეყნის დატოვებას არ აპირებდა. მისი განმარტებით, პასპორტის ჩამორთმევა მიზნად ისახავს ზეწოლასა და დამატებითი პრობლემების შექმნას. კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთ ლიდერ ელენე ხოშტარიას განცხადებით, ერთადერთი თემა, რაზეც ქართულ ოცნებასთან დებატი შეიძლება, ახალი არჩევნებია. შესაბამისი განცხადებით, ელენე ხოშტარია ეხმაურება პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძის განცხადებას პოლიტიკურ პარტიებს შორის საჯარო დებატების დაბრუნებასთან დაკავშირებით. განცხადებაში, რომელიც ხოშტარიას Facebook გვერდზე ვრცელდება, ნათქვამია, რომ ყველა სხვა შემთხვევაში დებატებში მონაწილეობა ნიშნავს მმართველი პარტიის პოლიტიკურად ლეგიტიმურ მხარედ აღიარებას, რაც ოპოზიციისთვის მიუღებელია. მისი თქმით, არაღიარების ხაზი ოპოზიციამ უნდა გაავლოს და არა პროპაგანდის თაღლითებმა. არაღიარების ხაზი ჩვენი ოპოზიციის გასავლებია და არა პროპაგანდისტი თაღლითების. თუ დებატი რუსებთან თუნდაც ყველაზე მინიმალურის მომტანია, მაშინ გაუგებარია პარლამენტში რატომ არ შევედით, წერია ხოშტარიას წერილში. საქართველოს მეხუთე პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის განცხადებით, იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში არიან სინდისის პატიმრები, პოლიტიკური ლიდერები იმყოფებიან ციხეში, ხოლო პოლიტიკური პარტიების აკრძალვის საკითხი განიხილება, დიალოგზე საუბარი საზოგადოების დაცინვა. ზურაბიშვილის თქმით, სწორედ ქართულმა ოცნებამ წლების განმავლობაში მიზანმიმართულად ათესა საზოგადოებაში დაპირისპირება თითქმის ყველა სფეროში, სპორტში, კულტურაში, რელიგიასა და სხვა საკითხებში. სალომე ზურაბიშვილის თქმით, დებატებზე საუბარი ქართული ოცნების უაზრო მცდელობაა, ასევე ეს არის მცდელობა ოპოზიციაში შექმნა სხვადასხვა მოსაზრება, მასში მონაწილეობასთან დაკავშირებით და ატყდეს დაპირისპირების საგანი. ქართველებმა ზუსტად იციან რა უნდა გააკეთონ, არსებობს წესები, არსებობს კრიტერიუმები, კოპენჰაგენის კრიტერიუმები და ისინი უნდა შესრულდეს. ამის შესახებ ლუქსემბურგის საგარეო საქმეთა მინისტრმა ქსავიე ბეტელმა ევროსკოპს განუცხადა. მისი თქმით, საქართველოს განსაკუთრებულად არ მოეპყრობიან ისევე, როგორც განსაკუთრებულად არ მოექცევიან სხვა ქვეყნებსაც. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ კომისია საკუთარ საქმეს სათანადოდ შეასრულებს და ჩვენ ინფორმირებულები ვიქნებით, თუმცა საქართველოსთვის განსაკუთრებულ წესებს არ დააწესებენ. ეს დანამდვილებით შეიძლება ითქვას, აღნიშნა ლუქსემბურგის საგარეო საქმეთა მინისტრმა.
საქართველოს ადვოკატთა ასოციაციას თურქეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში ალი ქან ორბაი გაცნობიტი ვიზიტით ეწვია. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს ადვოკატთა ასოციაცია აუცილებს. მათივე ინფორმაციით შეხვედრის პარალელში თურქეთის ელჩმა ადვოკატ ირაკლი ყანდაშვილს ქართულ ადვოკატთა მაღალი ნდობის საფუძველზე საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარედ არჩევა მიულოცა და საქმიანობაში წარმატება უსურვა. ელჩმა აღნიშნა ადვოკატთა პროფესიის მნიშვნელოვანი როლი სამართლებრივი სახელმწიფოს გამტკიცებისა და დამოუკიდებელი ეფექტიანი მართლმსაჯულების სისტემის უზრუნველყოფის პროცესში. მისივე განცხადებით, საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის ახლად არჩეული თავმჯდომარის პროფესიული გამოცდილება და წლების განმავლობაში საელჩოსთან პირადი თანამშრომლობის გამოცდილება ქმნის მყარ საფუძველს საქართველოს ადვოკატთა ასოციაციასა და თურქეთს შორის საადვოკატო სფეროში თანამშრომლობის შემდგომი განვითარებისათვის. 30 იანვრამდე დასავლეთ საქართველოში შედარებით თბილი, უნალექო და ქარიანი ამინდი იქნება, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოს ცალკეულ რაიონში შესაძლოა მცირე ნალექი და ნისლი აღინიშნოს. ამის შესახებ ინფორმაციას გარემოს ეროვნული სააგენტო ავრცელებს. მათივე ცნობით თბილისში შესაძლებელია მცირე ნალექი და ნისლი. აირის ტემპერატურა ღამით -1, +1 დღისით +3, +8 გრადუსი დაფიქსირდება. სანაპირო რაიონებში უნალექო ამინდი იქნება. იქ როლებს სამხრეთ აღმოსავლეთის ქარი. აირის ტემპერატურა ღამით +7, +9, დღისით +16, +18 გრადუსი დაფიქსირდება. დასავლეთ საქართველოს მაღალმთიან რაიონებში უნალექო ამინდი იქნება. აირის ტემპერატურა ღამით -4, -6, დღისით +5, +8 გრადუსი დაფიქსირდება. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეების. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ჟან ნოელ ბარო ნატოს გენერალურ მდივან მარკ რუტეს პასუხობს, რომლის თქმითაც ევროპას ამერიკის შეერთებული შტატების გარეშე საკუთარი თავის დაცვა არ შეუძლია. არაძვირფასო მარკ რუტე ევროპელებს შეუძლიათ და უნდა აიღონ პასუხისმგებლობა საკუთარ უსაფრთხოებაზე. შეერთებული შტატებიც კი ეთანხმება ამას. ეს ნატოს ევროპული საყრდენია, წერს ჟან ნოელ ბარო სოციალურ ქსელში. ცნობისთვის, ნატოს გენერალურმა მდივანმა განაცხადა, რომ ევროპას ან ევროკავშირს შეერთებული შტატების გარეშე თავის დაცვა არ შეუძლიათ. აშშ-ს ნატოს ჭირდება იმისთვის, რომ აშშ უსაფრთხოდ დარჩეს, მათ უსაფრთხო არქტიკა, ევროპა და ევროატლანტიკური რეგიონი სჭირდებათ, განაცხადა რუტემ ევროპარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტში გამართულ შეხვედრაზე. დანიისა და გრენლანდიის პრემიერ-მინისტრები ფრიდრიხ მერცსა და ემანუელ მაკრონს შეხვდებიან. ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. დანიისა და გრენლანდიის პრემიერ-მინისტრები მეტე ფრედერიკსენი და იენს ფრედერიკ ნილსენი ბერლინში გერმანიის კანცლერ ფრიდრიხ მერცს შეხვდებიან. შემდეგ კი პარიზში საფრანგეთის პრეზიდენტ ემანუელ მაკრონთან მოლაპარაკებებს გამართავენ. დანიის პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციის განცხადებით, მხარეების შეხვედრებზე ამჟამინდელ საგარეო პოლიტიკურ ვითარებასა და ევროპის გაძლიერების აუცილებლობის საკითხს განიხილავენ. შეგახსენებთ, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა დავოსში ნატოს გენერალურ მდივან მარკ რუტესთან შეხვედრის შემდეგ გამოაცხადა, რომ მათ გრენლანდიასთან დაკავშირებით მომავალი შეთანხმების ჩარჩოს შექმნეს. ამასთან ტრამპმა აღნიშნა, რომ ევროპული სახელმწიფოების წინააღმდეგ ტარიფებს აღარ დააწესებდა. აზერბაიჯანის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ბაქოში ერთ-ერთ საელჩოზე ტერორისტული თავდასხმის მცდელობა აღკვეთა. ინფორმაციას ადგილობრივი მედია ავრცელებს. აზერბაიჯანის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის განცხადებით, 3 პირი დააკავეს, რომლებიც ეგრეთ წოდებულ ისლამურ სახელმწიფო ხორასანის ბრძანებით ბაქოში ერთ-ერთ უცხოურ საელჩოზე ტერორისტულ თავდასხმას გეგმავდნენ. უწყების განცხადებაში აღნიშნულია, რომ 3 პირმა იარაღები შეიძინეს და რელიგიურ ნიადაგზე ტერორისტული თავდასხმისთვის ემზადებოდნენ. უსაფრთხოების სამსახურმა არ დაასახელა, რომელი ქვეყნის საელჩოზე მზადდებოდა თავდასხმა. ინდოეთმა და ევროკავშირმა თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების გაფორმებაზე მოლაპარაკებები დაასრულეს. ევროკავშირსა და ინდოეთს შორის დიდ შეთანხმებას მოეწერა ხელი. მთელი მსოფლიო ამას ყველა შეთანხმების დედას უწოდებს. ეს შეთანხმება ინდოეთის მილიარდზე მეტი მოსახლეობისა და ევროპის მილიონობით ადამიანისთვის დიდ შესაძლებლობებს შექმნის. თქვა მან, შეთანხმების გაფორმებას ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენიც გამოეხმაურა. თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება თითქმის 20 წლის განმავლობაში მიმდინარე მოლაპარაკებების შემდეგ გაფორმდა. ინდოეთის პრემიერ-მინისტრი ნარენდრა მოდი და ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი დღეს მოგვიანებით შეთანხმების დეტალებთან დაკავშირებით ერთობლივ განცხადებას გააკეთებენ. ნათქვამია გავრცელებულ ინფორმაციაში. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.